მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. ამე დავასწრებ ვისაუბრებ სამ თემაზე შევეძლო ძალიან მოკლედ საუბარი სამი საკითხი ეს არის. ანალოგიურად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა უფლებები მდგომარეობა ქვეყანაში შრომის უფლება და საცხოვრისის უფლება. ამინეთენ არ ძალიან ცოტა დრო ვეცდები რომ ძირითად მიმართულებებს გამოვკვეთო, თუმცა მაქსიმალურად რომ ანგარიში შეძლებთ რო უფრო ცოტა ნახოთ ეს საკითხი. პირველი თემა რომელიც მინდა ვისაუბრო არის შრომის უფლება. თქვენ იცით რომ 2006 წლიდან მოყოლებული დერეგულირების პოლიტიკის პირობებში შრომის უფლებასთან და ზოგადად შრომის ურთიერთობებში ადამიანის უფლებათა ხედვა იყო სრულად გამორიცხული. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ჭირდებოდა ცალსახად რადიკალური პოლიტიკა იმისთვის, რომ შეეცვალა არსებითად შრომის უფლებებთან დაკავშირებული მდგომარეობა. მე მეტყვით ძალიან მოკლედ იმ ხწევებზე, რაც შეიძლება რომ ჩავთვალოთ პოზიტიურ ნაბიჯებად, რაც აჩვენებს ახალი სამთავრობო გუნდის პირველად პოლიტიკურ ნებას შრომითი უფლებების ნაწილში პოლიტიკის გადახედვაზე, თუმცა ვისაუბრებ იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს ამიმართულებით. რა შეეხება მიღწევებს? თქვენ მოგეხსენებათ, რომ 2013 წელს განხორციელდა ცვლილებები საქართველოს შრომის კოდექსში და თანამედროვე კანონმდებლობაში, რაც იყო პოზიტიური ნაბიჯი და ის შეეხო ცალკეულ უფლებებს შრომის უფლების ცალკეულ კომპონენტებს. რაც შეიძლება ითქვას, რომ დადებითად უნდა შეფასდეს, თუმცა მას აქვს გარკვეული ხარისხები. მეორე მიმართულება, რასაც ეყრდნობოდა სახელმწიფო თავისი პოლიტიკის განხორციელებისას, ეს იყო ინსტიტუციური მექანიზმების დანერგვა და მათი შექმნა. და ორი მექანიზმი შეიძლება აღნიშნოთ. ერთი ეს არის მედიაციის ინსტიტუტი, რაც იყო ინოვაცია და ეს არსებობდა აქამდე შრომის კოდექსში და მეორე ეს არის სოციალური პარტნიორობის სამხრივი კომისია, სოციალური დიალოგის ფორმატი, რომელიც ასევე არის ახალი ხელისუფლების პირობებში დეკლარირებული პოლიტიკის ნაწილში, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი მიმართულება შრომის ურთიერთობებში. რაც შეეხება გამოწვევებს, მთავარი გამოწვევა, რომელსაც ალბათ უნდა ვისაუბროთ, ეს არის აღსრულების მექანიზმების არაეფექტურობა. და თქვენ იცით, რომ ბოლო ხნის მანძილზე განსაკუთრებულად არის საუბარი შრომის ინსპექციის შექმნის მოთხოვნაზე. ეს არის მექანიზმი, რომელიც არსებითად უნდა უზრუნველყოფდეს შრომის კანონმდებლობაში არსებული მატერიალური სტანდარტების აღსრულებას, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა მოლოდინი ამგვარი ორგანოს შექმნაზე. დაახლოებით 2 თვის წინ ხელისუფლებამ შექმნა არა შრომის ინსპექცია, არამედ შრომის ინსპექტორების დეპარტამენტი, რომელიც შეიძლება ითქვას არის ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ორგანო, რაც შეიძლებოდა ხელისუფლებას შემოეთავაზებინა ჩვენთვის. შესაბამისად, შრომის უსაფრთხოების და პირობების კონტროლის საკითხი კვლავ არის ძალიან სერიოზული გამოწვევა, რაც პრინციპში თითქმის აუქმებს იმ რეფორმას, რომელიც ხელისუფლებამ გააკეთა 2013 წელს. და იგივე ცვლილებები, ზუსტად ის ცვლილებები, რაც შევიდა 2013 წლის შედეგად, შრომის კოდექსში არ არის აღსრულებადი და თუნდაც პროფესიული კავშირების კვლევა აჩვენებს, რომ ყველა მიმართულებაში, მათ შორის ცვლილებებს აქვემდებარებულ კომპონენტებში, გვაქვს თითქმის იგივე მდგომარეობა და არსებითად დასაქმებულთა მდგომარეობა ამბობენ არ გაუმჯობესებულა და ეს არის აღსრულების საკითხი და ეს უკავშირდება ბუნებრივია შრომის ინსპექციის და ეფექტური მექანიზმის არარსებობის საკითხს. ასევე შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი პრობლემა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის მექანიზმები, რომელიც ვახსენეთ, როგორც პოზიტიური ნაბიჯი, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მედიაციის ინსტიტუტი, რომელიც რამდენიმე შემთხვევაში გაფიცვის დროს იქნა გამოყენებული, აღსრულებადი არ არის ეს შედეგები, რომელიც მედიაცია მოიტანა, და სოციალური პარტნიორობის სამხრივი კომისია, რომელიც მხოლოდ ერთხელ ჩატარდა უკანასკნელი 2 წლის მანძილზე. ამ ეს მექანიზმები შეიქმნა, თუმცა ის არ გამოიყენება, როგორც მნიშვნელოვანი მექანიზმი და ერთ-ერთი საკითხი, რომელსაც დავამატებ, ეს არის საერთაშორისო აქტები, ძალიან მნიშვნელოვანი კონვენციები შრომის საერთაშორისო ორგანიზაციით, ასევე შრომის სოციალური ქარტიის არაერთი მნიშვნელოვანი მუხლი, რომელსაც საქართველო ამ დრომდე არ არის მიერთებული და მნიშვნელოვანი ხელისუფლებამ ამ მიმართულებით გააძლიეროს მუშაობა. პრინციპში მე ნაწილობრივ მოვიცავი რეკომენდაციები, ერთ-ერთი უკვე თქვი, ეს არის აქტების სარტიფიცირება. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის მექანიზმის შექმნა, რომელიც გადახედვა უფრო სწორად შექმნილი მექანიზმის, რომელიც უნდა იყოს დამოუკიდებელი, ეფექტური და ძლიერი, ეს უნდა გვთავაზობდეს აღსრულებად მექანიზმებს იმისთვის, რომ რეალურად მდგომარეობა შეიცვალოს. და ეს არის ბუნებრივია კანონმდებლობის გადახედვის რევიზიის პროცესის განახლება. პირველი ტალღის პირობებში ხელისუფლება ამბობდა, რომ იგებებოდა მეორე ტალღა, თუმცა დაახლოებით 2 წელი გავიდა ცვლილებებიდან და ამგვარი ტიპის საჯარო ყოველ შემთხვევაში განცხადებები იმაზე, რომ გადაიხედება შრომის კოდექსი კიდევ ერთხელ და ხალხთა და სხვა ტიპის მოწყობილი ჯგუფების საკითხები იქნება გათვალისწინებული ჯერჯერობით 1000 წლის წესრიგში. ეს არის ძირითადი მიმართულებები, რაც მნიშვნელოვანია შრომის უფლების კუთხით. გაითვალისწინა სახელმწიფო. რაც შეეხება მეორე თემა, ეს არის საცხოვრისის უფლება. დავაზუსტებ, რომ აქ არ შედიან ჯგუფები, დევნილები და ეკომიგრანტები, აქ შედიან სოციალური მოწყალობის ნიშნით უსაფრთხო ჯგუფები. საცხოვრისის უფლებასთან მიმართებით, თქვენ ნახავთ მიღწევებს, მე ძალიან გამიჩნდა ხელისუფლების მიღწევები გამომეკვეთა ამ მიმართულებით. რადგან თითქმის ამგვარი არ არსებობს, ის რომ ეს არ არის პრიორიტეტი, რა სახელმწიფოში აჩვენებს ისიც
რომ სამოქმედო გეგმა ადამიანის უფლებათა სამთავრობო სამოქმედო გეგმა არ შეიცავს ქალს საზოგადოების უფლებასთან დაკავშირებით. თუმცა არსებობს მოლოდინი, რომ გადახედვის პროცესში ეს არ იქნება გათვალისწინებული. რაც შეეხება მიღწევებს, შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე მუნიციპალიტეტში გაიხსნა კარავი უსაფრთხო ჯგუფებისთვის, რაც იყო პირველადი და მყისიერი ღონისძიება, რომელიც ხელისუფლებამ გაატარა და ალბათ ეს იყო ასე ვთქვათ პოზიტიური, თუმცა ეს არის ძალიან მცირე ჯგუფი უსაფრთხო ჯგუფებში, რომელიც ჩვენ გვყავს. მეორე ეს არის უსაფრთხოების როგორც პრობლემის აღიარება. მე ვერ ვიტყვი, რომ ხელისუფლება ბოლომდე აღიარებს ამ პრობლემას, თუმცა საჯარო შეხვედრებში უკვე საუბრობს ხელისუფლება იმაზე, რომ საფრთხეება არის თემა, რომელზეც მნიშვნელოვანია მუშაობის დაწყება და გაძლიერება. რა შეეხება გამოწვევებს, ალბათ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ უსაფრთხოების მასშტაბებზე, თუმცა ჩვენ არავის არ გვაქვს არც სახელმწიფოს, არც სახალხო დამცველს მასშტაბების ადეკვატური შეფასების შესაძლებლობა, რადგან ბოდესეთი კვლევები არ არსებობს. თუმცა ომბუდსმენის უკანასკნელი სპეციალური ანგარიში საუბრობს იმაზე, რომ მხოლოდ თბილისში არის 400-ზე მეტი ობიექტი, სადაც ათასობით უსაფრთხო ოჯახი ცხოვრობს. და მათი უფლებრივი მდგომარეობა არის განსაკუთრებულად მძიმე და ამას რამდენიმე კვლევა აჩვენებს. მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ კანონმდებლობა არ ითვალისწინებს საცხოვრის სტანდარტს, არ არსებობს ამგვარი უფლება, რომელიც არის გამტკიცებული სხვადასხვა ტიპის კანონმდებლობებში და ჩვენ გვიწევს საერთაშორისო აქტებზე დააყრდნობა, როცა ამტკიცებთ იმას, რომ საცხოვრის უფლება უნდა იყოს გარანტირებული. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ეს არის უსამყაროების ცნება, რომელიც არ არის ადეკვატური და ის არ ფარავს უსამყაროების ყველა ფორმას, რომელიც არსებობს. ამიტომ ძალიან ბევრი ჯგუფი არის გამორიცხული უსამყაროების ცნებიდან. და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ჯგუფი უსამყარო ჯგუფებში ეს არის ქუჩაში მცხოვრები ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ქუჩაში ცხოვრობენ და მხოლოდ ამის გამო ისინი ვერ ხვდებიან მეინსტრიმული სოციალური დაცვის სისტემებში, ისინი ვერ იღებენ საარსებო შემწეობას, რადგან ბაზაში რეგისტრაციას არ ხდება სწორედ იმის გამო, რომ მათ არ აქვთ რეგისტრაცია არსებ და ცხოვრობენ ქუჩაში. ეს არის მნიშვნელოვანი ჩავარდნა სახელმწიფო პოლიტიკის ამბავთულები და ჯერჯერობით ამის გადახედვა არ ხდება. და ერთი საკითხი გარდა იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ ხელისუფლების მოქმედებაზე ამ მიმართულებით, ხელისუფლება ასევე ახორციელებს რეპრესიულ პოლიტიკას უსაფრთხო ჯგუფების მიმართ, კერძოდ სახელმწიფო წრეს სოციალურ დახმარებას მათთვის იმ შემთხვევაში, თუ ისინი დაიკავებენ უკანონო სახელმწიფო ობიექტებს. თუმცა ეს არის მათი გადარჩენის ერთადერთი გზა და ყველა ობიექტი, რომელიც ვახსენეთ, თბილისში არის უკანონო დაკავებული ობიექტები, ისინი იკავებენ სახელმწიფო ობიექტებს, ვიწყებენ ცხოვრებას და ამ შემთხვევაში სახელმწიფო მათ საარსებო შემწეობას უწევს. ეს არის რეპრესიული პოლიტიკა, რომელიც არსებითად უნდა გადახედოს სახელმწიფომ, რადგან ეს არის ერთადერთი შემოსავლი წყარო ამ ოჯახებისთვის. და კიდევ ერთი თემა, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის შეზღუდული შეზღუდვის მქონე ადამიანთა უფლებები. ვიცი ძალიან ცოტა თუ რომ აქვს, თუმცა შევეცდები ჩავეტიო ამ დროში. შეიძლება ითქვას, ძალიან ზოგადი შეფასება რომ გავაკეთოთ, ეს ჯგუფი არის დღემდე ყველაზე უჩინარი და მარგინალიზებული ჯგუფი საზოგადოებაში და ისინი მუდმივად ექვემდებარებიან არაერთი უფლების საფრთხეების შეზღუდვას და ეს არის სისტემური და ტოტალური ამ ჯგუფის მიმართ. უფლებებზე არ ვისაუბრებ, თან ყველა უფლებაში შეიძლება ითქვას, რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა, რადგან თითქმის ყველა მათგანიდან არიან გამორიცხული, გარდა მცირე გამონაკლისებისა, სადაც არის პოზიტიური მიმართულებები, ეს არის თუნდაც განათლების უფლება, რომელიც გაცილებით განვითარებულია ამ მიმართებით ვიდრე სხვა. თუმცა ჩვენ მაინც შეგვიძლია ვისაუბრებ ცალკეულ მიღწევებზე და მე გეტყვით. ეს არის პირველ რიგში გაერას კონვენციის რატიფიცირება, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მოახდინა, რაც იყო მნიშვნელოვანი ნაბიჯი ინსტიტუციური ჩარჩოს ფორმირების პროცესის დაწყება, ფორმირება და რეფორმირება ერთდროულად. ეს იყო ქმედუნარიანობის მოდელის გადახედვა, რომელიც საქართველოს პარლამენტმა განახორციელა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც მხოლოდ სასამართლო გადაწყვეტილების შემდგომ დაიწყო პარლამენტმა, თუმცა მას ამგზე თავის დროზე დათქმა აქვს გაკეთებული, არ გეგმავდა ამ ფორცულებას, ამ სამართლო პოლიტიკა ამისთვის არ იყო მზად ამ დროისთვის და ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობის განვითარების სტრატეგიული დოკუმენტი. რა შეეხება გამოწვევებს, შეიძლება ითქვას, რომ გამოწვევების კუთხით პრინციპში ყველა ის საკითხი, რომელიც არის ჩამოთვლილი, არის მხოლოდ ნაწილი იმ პრობლემებისა. მე ვისაუბრებ მხოლოდ მთავარზე. ეს არის კანონმდებლობა, მიუხედავად კონვენციის რატიფიცირებისა, არ გადახედულა თითქმის საერთოდ, მხოლოდ ცნება შეიცვალა კანონმდებლობაში და ისევე ეფუძნება სამედიცინო მოდელს. ანუ სოციალური განზომილება, რომელიც არის მნიშვნელოვანი გაერას კონვენციის თანახმად, რომელიც აღიარა სახელმწიფომ, არც ერთ საკანონმდებლო აქტში თუ პოლიტიკაში არ არის გამტკიცებული. სტატუსის მინიჭების წესი არის ფუნდამენტური საკითხი, რადგანაც ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს უკანასკნელი 3 წელია, თუმცა დღემდე ეს ბაზისური საკითხი არ არის მოგვარებული და არსებითად პოლიტიკა არის არასწორი შესაბამისად. და ყველა სხვა საკანონმდებლო აქტი, რომელიც ეხება ძალიან ბევრ მიმართულებას ამ ნაწილში.
ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ სახელმწიფო არ იცის რამდენი ადამიანი გავს ინდივიდუალური საჭიროებები და მან არ იცის ინდივიდუალური საჭიროებები. შესაბამისად, სტატისტიკის და ამგვარი კვლევის არსებობის პირობებში ყველა ჯანდაცვის და სოციალური დაცვის პროგრამა, რომელიც სახელმწიფოს თავაზობს, ამჯობს, არ არის ეფექტური, არ არის ადეკვატური და არ არის მიმართული კონკრეტულ საჭიროებებზე. ადა ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც არის შრომის განათლების თუ მისაწვდომობის კუთხით, რომელზეც უბრალოდ აღვისაუბრებ, რადგან არის ძალიან ცოტა დრო. ადა ვეცდები გადავიდე რეკომენდაციებზე, რაც პრინციპში იმეორებს იმას, რაზეც ვისაუბრო, ეს არის საკანონმდებლო ბაზის ფუნდამენტური გადასაჯვა, რათა ეს არის დღემდე ადგილი კონვენციის ხედვით და ხშირ შემთხვევაში ეწინააღმდეგება კიდეც მას, ეს არის სტატუსის მინიჭების მოდელის ცვლილება, რაც არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ახლებურად და განსხვავებულად დაიგეგმოს სახელმწიფო პოლიტიკა, ეს არის ინსტიტუციური ჩარჩოს ფორმირების პროცესის დაჩქარება, რათა ძალიან დიდი ხანი გრძელდება, რაც სახელმწიფო პრობლემებზე მუშაობს, და ალბათ ბოლო ეს არის ის, რომ სახელმწიფო უნდა გამოავლინოს რამდენი და რა საჭიროებების მქონე ჯგუფები ყავს და ამას დააფუძნოს ყველა პროგრამა და პოლიტიკა, რომელიც არსებობს ქვეყანაში ამ მიმართულებით. სულ ეს იყო, ძალიან დიდი მადლობა.